სხვაკალბატონებსაც. ჩაცმულობის გარდა, რა თქმა უნდა, ინაუგურაციის სხვა პიკანტური დეტალებითაც დავინტერესდით. Რუსთაველზე ჯერჯერობით ყოფილი პარლამენტის შენობის შიდა ეზოში დილიდან განსაკუთრებული სამზადისი იყო. სავარძელი პატრიარქისთვის მოიტანეს. ინაუგურაცია გადაწყვეტილია ისეთ აკადემიურ ოფიციალურ ფერებში. Მთავარი ჩვენი ამოსავალი წერტილი, რაც ხდება დღეს და უმნიშვნელოვანესი, ეს არის აი ეს წრე, სადაც უნდა დაიდოს ფიცი. Ეზოში შესვლამდე ანსამბლ მართვეს პატარა თაობა გვიხსნის, რა უნდა შეასრულონ და რატო. მარგველაშვილს უნდა უღეროთ. კაი, მაინტერესებს, თუ იცით საერთოდ დღეს ანუ ინაუგურაცია რა. ფიცის დადება. რომ აკურთხონ. როგორც მეფეები საკურთხებდნენ, რომ ტახტს ეჯდებოდნენ. სამეფო გვარის მიერ რაინდად კურთხეული ლევან ვასაძე ინაუგურაციაზე მეუღლესთან ერთად მივიდა. Მას მკერცის ჯვარი უმშვენებდა, რომლის ტარების უფლება ბაგრატიონთა ოჯახმა გასულ კვირას პატივით მიანიჭა. მოგრძალებული გემოვნებიანი თავმდაბალი ცერემონია, როგორიც არის გიორგი, ისეთი ცერემონია იყო. საპატიო ლოჟაში ყველაზე ადრე გიორგი მარგველაშვილის მშობლები და შვილი მივიდნენ. ინაუგურაციაზე 50-ზე მეტი ქვეყნის დელეგაცია მიიწვიეს, მათ შორის ყველაზე მაღალი რანგის იყო ლიტვის პრეზიდენტი. პატრიარქი პარლამენტის ეზოში დავით უსუფაშვილთან ერთად გამოჩნდა. დღევანდელი ღონისძიებისთვის ყველა განსაკუთრებით მოემზადა. Პირველ რიგში მოვა წესრიგი ძალიან ლამაზად რო გამოვიყურებოდი, იმიტომ რომ ეს არის საზეიმო დღე და ყველა უნდა ეს ხდოდეს საზეიმო განწყობილება. ძალიან გვიან გავიგე რომ მეუღლეებით იქნებოდნენ, ეკითხებოდი მეუღლეს და არ ვიცი და ერთი ნახევარი დღე მქონდა მაგისტვის, იმიტომ რომ თვითონ ახალციხეში იყო, აქ არ იყო და აი როგორც მოვასწარი. მე არანაირი მომზადება არ დამჭირვებია. ვინ შეგირჩია? ჩემმა მეუღლემ. დიზაინერი ხარ ხო? არა, არაფერი განსაკუთრებული, ჩვენ ჩვეულებრივად როგორც ყველა მოქალაქე, რაღაც განსაკუთრებულ დღეებში ვცდილობთ რომ უფრო კარგად გამოვიყურებოდეთ როგორც ყოველთვის. სამოსი გონდა. არ შეგურჩევია სპეციალურად. ეს ლურჯი ფერი არის ჩვენი ფერი, ასე რომ რაღაცნაირად ამის ხაზგასაც მინდოდა. ეკაბესელიას კაბასთან ერთად ლურჯი ფერი საინაუგურაციო სივრცეს აერთიანებდა. ხელისუფლების წარმომადგენელ თითქმის ყველა მამაკაც ლურჯი ჰალსტუხი ეკეთა. ინაუგურაციის არაოფიციალურ დეტალებზე მონდარაჯე მედიის ყურადღება განსაკუთრებით მიიქცია ირაკლი ალასანიას მეუღლის უხერხულმა ჟესტმა. თუ შეიძლება გვითხრათ, როგორ მოემზადეთ დღევანდელი? დავით სერგენკოს მეუღლის დიზაინერი ვერ შევიტყეთ. Არც კახა კალაძის მოდელმა და დიზაინერმა მეუღლემ გვითხრა, ვის სამოში გამოეწყო დღეს, თუმცა ანუკა არეშიძემ ინაუგურაციაზე ყურადღება სხვა მიზეზით მიიქცია. წყვილი მალე მესამე შვილს ელოდება. სამაგიეროდ ადვილი გამოსაცნობი იყო ეკატერინე ხვედალიძის დიორის 2013 წლის შემოდგომა ზამთრის კოლექციის პალტო და ლაბუტინის ფეხსაცმელები. საქართველოს ახალი პრეზიდენტის პარტნიორი ქალბატონი მაკაჩიჩუა დღევანდელ ღონისძიებებს დათუნა სულიკაშვილის შექმნილი სამოსით დაესწრო. ინაუგურაციის პლატფორმის საპატიო ლოჟაში ის მეორე რიგში მარგველაშვილის ოჯახის დანარჩენ წევრებთან ერთად იჯდა. პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი მეუღლესთან ერთად ცერემონიის დაწყებამდე ცოტა ხნით ადრე გამოჩნდა. უცნობია რა უთხრა მას ზურაბ ტყემალაძემ, რომელმაც პრემიერი შეაჩერა, მაგრამ თავად ივანიშვილი განსაკუთრებული სითბოთი მარგველაშვილის მშობლებს მიესალმა. პარლამენტის ეზოს შიდა პროცესს ცნობის მოყვარე ხალხი ფოტოებს ჩაკეტილი ჭიშკრებიდან უღებდა. ეს პირველი შემთხვევა იყო, როცა პრეზიდენტის ინაუგურაცია საქართველოში მათ გარეშე გაიმართა. კონსერვატორები, რომლებიც ასეთ ღონისძიებებზე ეროვნული სამოსის ინიციატივით პარლამენტის ტრიბუნიდან გამოდიოდნენ, დღევანდელ ღონისძიებას ჩოხებში დაესწრნენ. საქართველოს ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო ანსამბლმა ალექსი მაჭავარიანის საზეიმო შეასრულა. იყო გადაპრანჭული, იყო სადა ყველაფერი, იყო კულტურული ყველაფერი, იყო ზომიერი ყველაფერი, აი რაც ჩემთვის მთავარი არის. სახელმწიფო დროშის აღმართვის შემდეგ კი გიორგი მარგველაშვილის გამოჩენამდე ორწუთიანი უხერხული სიჩუმე ჩამოვარდა. პრემიერმა შეყვანების მიზეზი მაკაჩიჩუასთან დაადგინა. საქართველოს პრეზიდენტი. თუმცა ამ დროს ეზოში საპრეზიდენტო ეს კლასის მერსედესიდან საქართველოს არჩეული პრეზიდენტი გადმოვიდა და სიარულის სახასიათო მანერით გადაჭრა სივრცე ტრიბუნისკენ.
ყველაზე ამაღელვებელი მომენტი სწორედ აქ იყო, როცა გიორგი მარგველაშვილის დედამ საპრეზიდენტო ფიცის დადებამდე შვილს პირჯვარი გადასახა. საქართველოს კონსტიტუცია. კონსტიტუციის მიტანამდე ტრიბუნაზე პატრიარქის მიერ ნაჩუქარი, ვერცხლით და ძვირფასი თვლებით მოჭედილი ტყავზე დაწერილი ბიბლია დააბრძანეს. მანტიაში გამოწყობილმა საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარემ გიორგი პაპუაშვილმა ახალ პრეზიდენტს წარმატება უსურვა. გიორგი მარგველაშვილმა იქვე უპასუხა. მე საქართველოს პრეზიდენტი. ფიცის დადების მომენტიდან ჩვენთან ამბობენ და სიახლე ის არის, რომ კონსტიტუციაში ცვლილებები მიმული იყო სწორედ ამ საათებთან, ამ საათთან, იმიტომ რომ კონსტიტუციის სახელმწიფო მოწყობის ახალი მოდელი ამოქმედა სწორედ სულ რამდენიმე წუთი არის, როდესაც სხვა უფლებამოსილებთან ყოს პრეზიდენტი, სხვა უფლებამოსილებია ყოს პარლამენტი და სხვა უფლებამოსილებია ყოს მთავრობასა და გადავედით ნახევრად საპრეზიდენტო საპარლამენტო მოდელს. შტამბეჭდავად ევროპული პოლიტიკური საქართველოს ახალი პრეზიდენტი ფურცლიდან კითხულობდა, ცოტა ღელავდა, მაგრამ როგორც თავად თქვა, გრძნობდა განსაკუთრებულ ენერგიას. ხედავ ენერგიას, რომელმაც რუსთაველს ვეფხისტყაოსანი დააწერინა, რომელმაც ექვთიმე თაყაიშვილს თავგანწირვის ფასად წინაპართა საუნჯის დაცვის ძალა მისცა. ენერგიას, რომელმაც ფიროსმანს შავი ლომი დაახატინა და ექიმ იოსებ ჟორდანიას პატარა გოგონას გადასარჩენად სიცოცხლე დაათმობინა. 12 წუთიანი საპრეზიდენტო სიტყვის დასრულების შემდეგ ახალი პრეზიდენტი ნიმავალ პრემიერთან მივიდა. რა უთხრა ივანიშვილმა მარგველაშვილს, ალბათ ყველამ დაინახა. ჩვენ უბრალოდ გავახმოვანებთ. უკვე პრეზიდენტი ხარ. საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი ყოფილი პარლამენტის ეზოდან მრავალ ჟამიერის ფონზე გავიდა. მოკრძალებული ინაუგურაციის მოკრძალებული დელეგაცია ემოციებს ერთმანეთს უზიარებდა.